ცნობი მტერი კლავ უკრაინის საზღვართანაა მობილიზებული. 150.000 რუსი ჯარისკაცი, სამხედრო ტექნიკა და მუქარა მოსკოვიდან საფრთხეს უქმნის უკრაინას, ნატოს აღმოსავლელ მეზობელს. Ფიქრობ მახჩობელა ბოაზე, რომელიც აწვება უკრაინას და აიძულებს პრეზიდენტ ზელენსკის მთავრობას, რომ დიდ დათმობაზე წავიდეს. ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები გასული კვირის განმავლობაში უკრაინის მისამართით ერთიან მხარდამჭერ განცხადებებს აკეთებდნენ. Ეს მართლაც გადამწყვეტი მომენტია ნატოსთვის, ისეთი როგორიც ჩვენ არ გვინახავს 1949 წელს მისი შექმნიდან დღემდე. ამერიკის მოიერიშე თვითმფრინავები მზადარიან ნატოს აღმოსავლეთ ფლანგზეც ის მონიტორინგისთვის. ამერიკული ავიამზიდი კი ბოლო 10 წრეულების განმავლობაში პირველად გამოჩნდა ადრიატიკის ზღვაში. დამატებით ათასობით ამერიკელი ჯარისკაცი განლაგებულია პოლონეთსა და რუმინეთში. დასავლეთის მხრიდან ასეთი მზაობის მიუხედავად, გასულ კვირას სახელმწიფო დუმა მთხოვნით მიმართა ვლადიმირ პუტინს აღიაროს ლუჰანსკისა და დონეცკის დამოუკიდებლობა. ექსპერტები ვაშინგტონში თვლიან, რომ სწორედ ეს შეიძლება გახდეს რუსეთის უკრაინაში შეჭრის გასამართლებელი მიზეზი. Თუმცა პრეზიდენტი ბაიდენი მოსკოვს აფრთხილებს, რომ უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში ქვეყანას მძიმე ეკონომიკური და პოლიტიკური ფასის გადახტა მოუწევს. Შეჭრას მოყვება უდიდესი საერთაშორისო დაგმობა. მსოფლიო არ დაივიწყებს, რომ რუსეთმა უაზრო სიკვდილიდან გრევა აირჩია. უკრაინაში შეჭრა თვითმიყენებული ჭრილობა იქნება. Რუსეთი ამტკიცებს, რომ უკრაინის საზღვრიდან უკან გაჰყავს ჯარისკაცები, თუმცა ამერიკა, ნატო და უკრაინა ამბობენ, რომ ამას მას შემდეგ დაიჯერებენ, რაც რუსეთი მოქმედებას დაიწყებს და უკრაინის საზღვართან რუსი ჯარისკაცები აღარ იქნებიან მობილიზებული.